ქართული ოცნების ლიდერების უკანონო მოსმენის ბრალდებით დაკავებული კიდევ ერთი ყოფილი მაღალჩინოსანი. შინაგან საქმეთა მინისტრის ყოფილ მოადგილეს შოთა ხიზანიშვილს ბრალი უფლებამოსილების გადამეტებაში 2012 წლის არჩევნებამდე კომპიუტერული ვირუსების გზით ყოფილი ოპოზიციის ლიდერების უკანონო მოსმენებისა და ფიძინა ივანიშვილის დაცვის თანამშრომელ ბესიკ სურმავაძეს ეწოლა შეედება. მასთან ერთად იგივე ბრალდებით კიდევ ორი პირი, ლევან ქარდავა და ვაჟა ლელუაშვილი არიან დაკავებული. ვასილ ელუაშვილი ცნობილი ეს დამნაშავედ საქართველოს ისტის სამართლის კოდექსის 295 მუხლის მეორე სამისტის შესახებ საქართველოს კანონის მე-16 მუხლის საფუძველზე დანიშნული სასჯელი შეუმცირდეს 1/4 და საბოლოოდ განასაზღვრა თავისუფლების საფეთა 3 წლის ვადი. ლევან ქარდავა ცნობილი იქნეს დამნაშავედ საქართველოს ისტის სამართლის კოდექსის 325 მუხლის პირველი ნაწილის გათვალისწინებული დანიშნულის ჩადენისათვის და საჯარო სახე და ზომად განესაზღვრა თავისუფლების აღკვეთა 2 წლის ვადი. ზენიშვილი ცნობილი იქნეს უდანაშაულოდ და გამართლდა ეს საქართველოს ისტის სამართლის კოდექსის 192 მუხლის მეორე ნაწილის დექვე პუნქტი, მესამე ნაწილის ბექვე პუნქტი წარდგენილ ბრალდებაში. შოთა ხიზანიშვილი ცნობილი იქნეს დამნაშავედ საქართველოს ისტის სამართლის კოდექსის 325 მუხლის პირველი ნაწილის გათვალისწინებული დანიშნულის ჩადენისათვის და საჯარო სახე და ზომად განესაზღვრა თავისუფლების აღკვეთა 2 წლის ვადი. მათ მქონდათ თავიდანვე მიზნად დასახული ეს გადაწყვეტილება დამთავრებულიყო ისე როგორც ახლა დამთავრდება. ეს არის პოლიტიკური გადაწყვეტილება და ეს პირდაპირ არის დაკავშირებული პოლიტიკურ დემონსტრაციასთან, რომელიც ბოლო 4 წელია მიმდინარეობს ჩვენი გუნდის წევრების მიერ.